უსურვო ბედნიერება, ჯანმრთელობა თითოეულ თქვენგანს. სამტრედის რაიონის სოფელ ვაზისუბანში მეშვიდე დღეა აქცია გრძელდება. მოსახლეობა მდინარე ხევის წყლიდან ინერტული მასალის მოპოვებას აპროტესტებს. მათ ერთი კვირის წინ გზაზე კარავით დადგეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ წინასწარი შეთანხმებით სამუშაოები 8 ჰექტარზე უნდა ეწარმოებინათ, თუმცა მადნის მოპოვება 16 ჰექტარზე მიმდინარეობს, რაც მათი საკარმი და მონაკვეთების დატბორვას გამოიწვევს. ესენი ითხოვენ მთლიანად ფაქტიურად ხეობის გადანას და ეს ორი ხიდი არის ჩვენთან და ორივე სააქცევს და პლუს ადამიანები, ხალხი, რომელიც გასწვრივ ცხოვრობს ამ მდინარის, მთლიანად ეროზიას შეუქმნის და საკარმი და ნაკვეთებს ჩაიტანს რიონში. იაფი გვიჯდება და ამის გამო მიგვაქვს თქვენი სოფლიდან და კომპანიას იაფი უჯდება, მაგრამ ჩვენ მოსახლეობას ძალიან ძვირი გვიჯდება, ეს გვიჯდება ჩვენი ნაკვეთების ფასად, გრევის და საკარმიდამოების, საძოვრების და ამის შემდეგ ხიდების და ყველაფრის. ყოფნის 8 ჰექტარი ფაქტიურად გაყიდულია 16 ჰექტარი 5 წლის ვადით. ეს არის კატასტროფა. ყოველწლიურად 100,000-ზე მეტი არ უნდა გაიტანონ. ეს ერთადგე არ უნდა გაიტანონ, ყოველწლიურად უნდა გაიტანონ და ყველაზე დიდი კატასტროფა რაც არის პატივისცემულო, აგერ 400,000 არისო წყლის დინარის ენერგია შემოტანის, ჭარბი ნატანის შემოტანის. ეს არის კატასტროფული ციფრი და კატასტროფული გარღვევა. ჩვენ ამასაც ვეწინააღმდეგებით, კომპანიასაც ვეწინააღმდეგებით და კანონის დაცვა გვინდა. ქართული სამშვიდობო